გამარჯობა, მე გახლავართ ლევონი სახანიანი. მე მინდა გითხოთ უმცირესობებთან დაკავშირებით. თქვენ უმცირესობებთან დაკავშირებით ქალბატონმა კომისარმა აღნიშნა თავის გამოსვლაში, რომ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებმა მას მოახსენეს რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების მდგომარეობის შესახებ, თუნდაც ეს თარგმნა და გავაგრძელებ. Levon, თქვენი გვარი ვერ გაგვიწერეთ. ისახანიანი. Levon Isakhanian. Well, I would like to ask a question concerning the minority, and especially the religious and ethnic minorities. You mentioned in your statement that in organization meetings with the civil society organizations, they mentioned that. ესე იგი 2007 წელს გაეროს ადამიანთა კომიტეტმა ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც ხელისუფლებას წარუდგინა, იყო საბჭოთა პერიოდში ჩამორთმეული ქონების რესტიტუცია, დაბრუნება რელიგიური უმცირესობებისთვის, მათ შორის სომეხთა ეპარქიისთვის, კათოლიკური ეკლესიისთვის, ლუთერული ეკლესიისთვის და ასე შემდეგ. As you may well know, the Human Rights Committee in 2007 recommended that Georgia adopted laws and legal provisions which would allow the restitution of property that was taken away from religious minorities in the Soviet community. I mean, they are Armenian as well as Catholic, Lutheran communities and others. და დღემდე მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ქონება არის რესტიტუცირებული და ყველა რელიგიური ორგანიზაციის ქონება არის დაუბრუნებელი და this day this so only the property of the Georgian Orthodox Church has been restituted and the property of all the rest of the religious organizations still remain. და უფრო მეტიც, ძალიან ბევრი ტაძრები, ძალიან ბევრი ქონება, რომელიც ისტორიულად ეკუთვნოდა რელიგიურ უმცირესობებს, არის დღეის მდგომარეობით გამოიყენება მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ, ანუ არის მითვისებული, შეიძლება ითქვას. Even worse, in many places of worship or property belonging to other faiths are currently being used by the Georgian Orthodox და ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. რამდენად არის ასეთი მდგომარეობა საქართველოს სამართლის მიხედვით დისკრიმინაციული რელიგიური უმცირესობების მიმართ? To what extent is such a state of affairs discriminatory with regard to religious minorities of different religious groups and denominations in Georgia? და როგორ შეიძლება ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა უკეთ გამოვიყენოთ გაეროს ადამიანთა მექანიზმები იმისთვის, რომ ჩვენი უფლებები, როგორც მოქალაქეების უფლებები და უპირველეს ყოვლისა არადისკრიმინაციულ მდგომარეობაში ყოფნის უფლება დავიცვათ. And my question is again, how can we citizens of Georgia use more effectively that Georgia is obliged to carry out the recommendation made by the Human Rights Committee. Georgia will appear before this committee next month and will clearly be asked by the commissioners as to the progress in implementation of its recommendation. მინდა დავწერო ჩემი პასუხი, იმით რომ საქართველოს ვალდებულია რომ შეასრულოს ადამიანის უფლებათა კომიტეტის რეკომენდაციები. მომავალ თვეს არის გათვალისწინებული სწორედ რომ საქართველოს წარდგება კომიტეტის წინაშე ანგარიშით დაკავშირებით თუ რა შესრულდა რეკომენდაციების დახვეწერება საქართველოს და აუცილებლად კომისიის წევრები დაინტერესდებიან ამ საკითხით. I'm very unhappy to hear about the selective restoration of property and that it's particularly enriching the dominant group. And I will continue to urge the government to impose, to implement its own constitution which speaks of equality and non-discrimination. ნამდვილად შემაშფოთებელი მდგომარეობა, როდესაც ასეთ შერჩევით დამოკიდებულებასთან, უბრალოდ გვაქვს საქმე, როდესაც იგივე წარმოული ქონების აღდგენა, მისი რესტიტუცია ხდება ამგვარი ხო შერჩევითი მიდგომა. დომინანტი
ეკლესიის საცხოვრებლის სასარგებლოდ. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა შევახსენებთ საქართველოს მიზანვალდებულებას უპირველეს ყოვლისა მისავე კონსტიტუციაში და კანონებში გათვალისწინებულ ვალდებულებას თანასწორი მოხდომისა და დისკრიმინაციის დაუშვებისა.